ძალზე მნიშვნელოვანია ის, რომ კონკრეტულ იდენტიფიცირებულ ადამიანებს წაუყენეს ბრალი და ასევე მნიშვნელოვანია, რომ ეს სანქცია, სასჯელი, სასამართლოს მიერ დაკისრებული პასუხისგებლობაც იყოს ადეკვატური. ეს პირდაპირ კავშირშია 2016 წლის არჩევნების შვიდომიან ჩატარებასთან. საზოგადოება და განსაკუთრებით იმ ადამიანებმა, ვინც თვლის, რომ კუნთებით შეუძლია რაღაც გადაწყვეტილებებზე გავლენის მოხდება, უნდა გაიგონ, რომ ეს შეუძლებელი იქნება საქართველოში ახლაც და მომავალშიც.